გატარდა ჩვენი მეორე შეხვედრა ახალი კოორდინაციის წინააღმდეგობის პლატფორმის, რომელიც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რაც უკვე ნათქვამი იქნა, მაგრამ საჭირო არის, რომ ხალხმა კარგად გაიგოს, რომ ეს არის პლატფორმა, რომელიც ღია არის ყველა იმ პროევროპულ პარტიისთვის, ან პარტია, რომელიც შეიქმნება ახლო მომავალში, რომლებიც იზიარებენ ჩვენ მთავარ პრიორიტეტებს, რომელიც არის ერთი ახალი არჩევნები და არა სხვა მოთხოვნა რომელიმე, ახალი არჩევნები და სინდისის პატიმრების განთავისუფლება. ეს ორი მთავარი, ცხადი არის, როგორც პროევროპული პარტიები, ესენი ასევე იზიარებენ ქართულ ქარტიას. კოორდინაციამ დღეს განიხილა ერთი აქტუალური თემა, რომელიც არის ეგრეთ წოდებული საგამოძიებო კომისიის საქმიანობა და ადამიანების დაბარება და ჩვენ დავაფიქსირეთ კოორდინაციის პოზიცია, რომ არც ერთი აქ შემავალი პოლიტიკური პარტიები არ მიიღებენ მონაწილეობას ამ კომისიაში, რადგანაც ეს კომისია ერთის მხრივ არის სრულიად არალეგიტიმური.